მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის unsubscribe special video და ამ ვიდეოში წარმოვიდგენთ Barspin challenge. მოკლედ, ამ challenge-ის წესები ესეთია: 10 დაში ვინ უფრო მეტჯერ დასვას Barspin-ს, ის იქნება გამარჯვებული. დავიწყოთ. ეი, რანი? მოკლედ, პირველი გააკეთებს კი 20 და პირველი. ხა, დადგა ნიკას ჯერი. მოკლედ, გამარჯობა გიომ და ეს ჩელენჯი ამით დასრულებულია. ყველას დიდ მადლობას გიხდით, რომ ავიდით უკვე 100 გამომწერზე, ასე რომ სადღაც ერთ დღეში დაიდება უკვე შემდეგ ვიდეო. და ლაიქით და კომენტარით და გამოიწერთ არხი არ დაგაუწოდეთ. ნახვამდის.